ეს ჩვენ კიდევ ფრად აღნიშნავთ დღეს, როდესაც საქართველოსთვის თავი გაწირეს ახალგაზრდა ადამიანებმა, ძირითადად ახალგაზრდებმა, რამდენიმე შუახნის ადამიანებმა, ძირითადად ახალგაზრდებმა და მათი თავგანწირვის შედეგად საქართველოს შეძლო რომ აი საბჭოთა იმპერიისთვის დაეღწია თავი და დღეს დამოუკიდებელი ქვეყნის სტატუსით გვევლინება და თავისი დამოუკიდებელი ქვეყნის ატრიბუტიკით გამოდის თავის საერთაშორისო ასპარეზზე. თუმცა რომ ვთქვათ ჩვენ რომ დღეს ჩვენ იმას ვივახციეთ, რაც გვინდოდა იმ დროს, ჯერჯერობით ეს საკითხები ძალიან ბევრია კიდევ დარჩენილი და ის მიღწევაც აუცილებელია, რომ ნამდვილად თქვათ, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა თავისი ძირითადად თავისი პატივით, თავისი ყველა ატრიბუტით, რომელიც დაცულია, რა თქმა უნდა, სრული დამოუკიდებლობა ზოგადად თანამედროვე სამყაროში შეუძლებელია და არც ერთი ქვეყანა არ არის სრულიად დამოუკიდებელი და ეს არც არის მიზანი, მაგრამ თავარი არის, რომ აი ამ ჭრელ და მრავალგვაროვან სამყაროში საქართველოს თავისი თვითმყოფადობა ჰქონდეს და რომ მას ამაში არავინ არ ეცილებოდეს. ჩვენ ვიცით, რომ ფაქტიურად საბჭოთა იმპერია მარტო რუსეთი არ იყო, არამედ იყო კიდევ იდეოლოგია ასეთი, რომელიც კომუნისტური იდეოლოგია ქვია და ამ იდეოლოგიას ჰქონდა ასევე მსოფლიოს ესე მასშტაბით გარკვეული მხარდაჭერა მრავალ ქვეყანაში იყო ეს განწყობები, მათ შორის იმათში, რომლებიც გვევლინებოდნენ მაშინ მოწინააღმდეგეებად საბჭოთა კავშირისა, იმ ქვეყნებშიც იყო ძალიან დიდი გავლენა ამ ძალებისა და ფაქტიურად დღეს ეს ძალები, რომლებიც მაშინ დამარცხდნენ ნეოტროცკისტების სახით აღმოცენდნენ, ანუ იგივე კომუნისტური იდეებით, როგორც ეს ლიბერალურ იდეებში გადაიტანეს და ნეოტროცკიზმის სახით მთელ მსოფლიოს კვლავ მოედენ და ბოროტის ბრძოლა ესე გრძელდება და ფაქტიურად საქართველო აი ამ ორევში კვლავ მოექცა და როდესაც ჩვენ თავს გვახოვდა საბჭოთა რუსეთი თავს გვახოვდა კომუნისტურ იდეოლოგიას, დღეს თავს გვახევს მთელი მსოფლიო უკვე არა მარტო რუსეთი თვითონაც ამ უბედურებაშია და უამრავი ქვეყანა ასეთ დღეში და ახლა უკვე ხდება ნეოტროცკისტური სწავლების გავრცელება, რომელსაც ლიბერალიზმი დაარქვეს, ვითომ და ესე იგი თავისუფლების მოსატანად იწვიან და უამრავი ცრუ სწავლება შემოიტანეს. პირველ რიგში დარტყმა მიდის მაშინაც მიდიოდა ეკლესიაზე და მებრძოლ უღმრთოთა კავშირების ჩამოყალიბებით დაიწყეს ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ და ამით უნდოდა კომუნისტური იდეოლოგიის გავრცელება. დღეს მებრძოლ უღმრთოთა კავშირები ტელევიზიებში გადავიდნენ და არასამთავრობო ორგანიზაციებში, ასოებში და იმ ასოებით ცდილობენ, რომ ესე იგი ებრძოლონ ჭეშმარიტ სარწმუნოებას და ღმერთს თვითონ, რომლითაც ფაქტიურად ადამიანის ცხოვრება არის გარანტირებული. ღვთის გარეშე ერთ-ერთი ადამიანი ცოცხალი ვერ იქნება, მაგრამ აი ასეთი განწყობილი ადამიანები თავისივე ტოტს იჭრიან, იმ ტოტს იჭრიან, რომელზეც ხედან და ფაქტიურად დღეს უკვე გავარჩენ ასეთი ვითარების წინაშე, როდესაც საქართველოს თითქოს და ატრიბუტიკა ქვეყნისა გვაქვს, მაგრამ იდეოლოგია კვლავ ისეთი არის, რომელიც მონობისაკენ გვიბიძგებს და ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ, რამხელა ბრძოლის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა,
რომ დაიცვას ელემენტარული თავისი თვითყოფადობის ნიშნები რა, როგორ ის არის ჩვეულებრივ ადამიანური ცხოვრება, როდესაც თქვა ქალი-ქალია, კაცი-კაცია, როდესაც ესე იგი ქალი-კაცზე თხოვდება და არა კაცი-კაცზე და ქალი-ქალზე, როდესაც თავის ადგილი აქვს ყველა საზოგადოების წევრს, როცა ეკლესია და არა სამთავრობო ორგანიზაცია, როდესაც თქვა ესე იგი ჯარიდან არათავისუფლება რელიგიური რა ქვია ლოზუნგებით და თუ რა ვიცი როგორ გითხრა ისეთი უაზრო კანონმდებლობაა, რომ შეუძლია ნებისმიერ უაზრო ორგანიზაცია, თაღლითურ ორგანიზაციას შემოიტანოს თავისი წესები და ვერაფერს ვერ აკეთებს ესე იგი ხელისუფლება, როდესაც ემუქრება პირდაპირ მის მდგრადობას, სახელმწიფოს მდგრადობას, ვერ უპირისპირდება სახელმწიფო ასეთ ორგანიზაციებს და პირიქით ყოველდღე ტელევიზორში ყავთ გამოჭიმული და ყოველდღე მათთან ერთად მიდის საუბრებით. საინტერესო რა არის, რომ ამნაირ ცრუ თაღლითურ ვითომ რელიგიურ ორგანიზაციასთან დაიწყეს თანამშრომლობა განდგომილმა მღვდელმსახურებმა და ესე იგი დაუძდნენ იქ სტუდიაში და უყვებიან თავისუფლად და მე მგონი ჩვენგან შეჩერებული მღვდელმსახურება უნდათ რომ აღუდგინოს გირჩმა მათ ეგ მღვდელმსახურება და შედეგი რა იქნება მათთვის იფიქრონ თვითონ და აი ესეთი ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ, როდესაც ეკლესია ცდილობს თავის ესე იგი დაიცვას თავისი თვითყოფადობა და უფლისაგანად დადგენდა უფალს დადგენილია წესები და კანონები ეკლესიაში, რომლითაც უნდა იმოქმედოს ეკლესიის მკვიდრმა აქ შეუძლებელია ერის კანონებით იცხოვროს ეკლესია, ეს შეუძლებელია და ეს უნდათ რომ შემოახვიონ თავს ეკლესიას და აი ასევე იყო კომუნისტების გაბატონების დროს განმაახლებლური მოძრაობა იყო ეკლესიაში, როდესაც ესე იგი უნდათ რომ ესე განახლებულიყო ეკლესია და როგორ და განახლებულიყო რომ ერთის კანონების მაგივრად შემოიტანოს თავისი კანონები იმ ადამიანებს, ვისაც პოლიტიკური მართვა უნდათ და დღესაც იგივე ხდება სოფლიოს ბატონობა სჭირდება და სოფლიოს ბატონობა შეუძლებელია, როდესაც სოფლიო ეკლესია არსებობს, რომელიც არ ემორჩილება ამ ქვეყნიურ ბატონებს, მას ყავს ერთადერთი მეუფე და ღმერთი ეს არის იესო ქრისტე და მას ემორჩილება და მისი ლოცვა-კურთხევით მომხდარებს და აი ამის ყველაფრის შეცვლა უნდათ რომ სახელი დარჩეს ეკლესია, მაგრამ შიგნით ეკლესია აღარ იყოს, იმიტომ რომ ღმერთის დამორჩილებული ხალხი აღარ იქნება. ასეთი სახე უკვე გამოაჩინეს იმ ხალხმა, ვისაც მღვდელმოქმედება შეუჩერდა და ყავ განაგრძობი შიში ღვთისა არა აქვს. გონიათ რომ ისა ტელევიზიებისგან ესე იგი პროპაგანდისტული კამპანიით დაცული მათი ცხოვრება იქნება ღვთისაგან დაცული, როცა ისინი მკრეხელობას ჩადიან და შეიჭრენ ეკლესიაში უკანონოდ და ისა ცდილობენ რომ ამ ეკლესიაში მღვდელმოქმედება აკრძალული ხალხი ყავ მღვდელმოქმედებდეს და ამაზე არის საშინელი საჭირო ღვთისაგან და ძალიან ხილად უნდა იყვნენ და ეს ხალხი ვინც მათ გვერდით დადგება ან მათი ხელიდან ეს ზიარება ეგრეთ წოდებული ზიარებით, იმიტომ იქ არ იქნება არაფერი საერთო სისხლისისთან და ხორცთან. ამიტომ ძალიან ხილად უნდა იყვნენ ეს ადამიანები, ისინი ვინც ამას აკეთებს და ისინი ვინც ამას ხელს უწყობენ. და მე გამაკვირვა ფოთელი მიტროპოლიტის გულმოდგინება ჭყონდიდის ეპარქიის მიმართ და მისმა განცხადებამ, რომ თითქოს ადამსჯელო ღონისძიებები მივიღეთ ჩვენ ჭყონდიდის ეპარქიაში. აუცილებელია მოქცეს ახსნა განმარტება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. ესე იგი ფოთელმა მიტროპოლიტმა უნდა აუცილებლად გასცეს პასუხი თუ რაში გავედით კანონის ჩარჩოებს გარეთ და რახან ამბობს რომ ჭყონდიდის ეპარქიის საკითხი არ არის მხოლოდ ჭყონდიდის ეპარქიის საკითხი, მაშინ ახსნას რას ნიშნავს ჭყონდიდის ეპარქიაში გატარებული რას ნიშნავს ჭყონდიდის ეპარქიაში გატარებული სადამსჯელო ღონისძიებები, რას ნიშნავს
როგორ საიდან მოიტანა ვინმე სადამსჯელო ღონისძიებით ატარებს და მეორე რომ რაში გაცდა ან ვინ გაცდა კანონიკურ ჩარჩოებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვებია, რომელსაც მან უნდა გასცეს, იმიტომ რომ როდესაც შენ ეპარქიაში რამე ხდება, შენ ეპარქიაში შენ აგვარებ შენ საქმე. როცა სხვა ეპარქიაში გინდა რომ ხელი შეუწყო პროცესების განვითარებას და შენი განცხადებების შედეგად ძლიერდება ესე იგი ცილისწამებული კამპანია და ის ადამიანები, რომლებიც არიან კანონიკური ჩარჩოებიდან გასული სწორედაც რომ ბედავენ რომ ესე იგი სწორედ შენი განცხადებების ხარდაჭერით ასე ვთქვათ მოქმედებას ისე როგორც მოქმედებენ ანუ წირავენ სადაც არ შეუძლიათ წირვა დელმოქმედებენ როცა არ აქვს უფლება დელმოქმედებისა და ამ დროს ამაზე არაფერს არ ამბობ როცა ჭყონდიდის ეპარქიაზე ლაპარაკობ დელთავარი ფოთის ეპარქიისა ლაპარაკობ ჭყონდიდის ეპარქიაზე და არაფერს ამბობ რომ იქ ვინ არგოს ეკლესიურ ჩარჩოებს და ამბობ რაღაცა ესე იგი პრეტენზია გაქვს რომ იქ რამე სადამსჯელო ღონისძიებები მიმდინარეობს და მე კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვა პროპაგანდისტური კამპანია სხვა რამეს გადმოსცემს ქმედებები რომელიც ხორციელდება ჭყონდიდის ეპარქიაში არის ძალიან მარტივი წირვა მიმდინარეობს როცა წირვა ჩატარდებოდა ჯერ ასე იყო ჩატარდებოდა წირვა მოდი ახლა ვილაპარაკოთ მეუბნებოდნენ წავიდოდი სალაპარაკოდ და ვიწყობდნენ ობსტრუქციას თვითწყალობით ამ ყველაფრის ჩაწერა გადავწყვიტე იმიტომ რომ ვიცოდი რომ ცილისწამება ექნებოდა ძალიან მაღალი ხარისხის და ამით შევძელი რომ ჩვენ აი ამ რა ქვია კამერების ოფში ასე ვთქვათ გარკვეულწილად ჩვენი პოზიცია გქონდეს იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვალამაზებ სადღაც ჩემი შეცდომებით ჩანს რა გარკვეულწილად როდესაც მე ავღელდი ერთი ორჯერ და რაღაცა და ეს არ დამიმალავს მაგრამ როდესაც რაღაცას ლაპარაკობ ადამიანის სხვა დანარჩენ კონტექსტიდან რომ ამოვაგდეთ და მარტო ამაზე რომ გაამახვილებ ყურადღებას ეს არის აი აბსოლუტურად მიუღებელი მეორე ვინმეს გაბრაზებაზე ლაპარაკობ ასე იგი ნუ უნდა დააკვირდე ვინ არის გაბრაზებული თუნდაც იქ სიტუაციებში და შეხედო გაბრაზება რას ნიშნავს ეგეც უნდა შევაფასო ხო და ეხლა ვინ გაბრაზდება კიდე მაინტერესებს ამ ჩემი სიტყვების მერე ეგეც საინტერესო იქნება და მე მინდა ერთი რამეც თქვა რომ ჩვენ არ გვინდა მე ძალიან დიდად ვიკავებდი თავს ამ საკითხზე ლაპარაკისგან თუმცა ეს ყველაფერი გამოიყენეს ცალმხრივად ესე იგი მომართულმა დეზინფორმაციის საშუალებებმა და ამასთან გამიჯნა არ მოხდა ფოთელი მიტროპოლიტის რომ მე ესე არ მითხრია და მე ასე არასწორად გამიგეთ და არასწორად აშუქებ ეს არ თქმა არამედ პირდაპირ ეს ცილისწამებული კამპანია რომელიც ზოგადად ჩვენი ეკლესიის წინააღმდეგ ამ ცილისწამებულ კამპანიაში მისი ქადაგება ერთ-ერთი ძირითადი ნაწილია რომლითაც ამაგრებენ ამ პოზიციას და მე ძალიან მაინტერესებს რამდენად მოსწონს მას თვითონ ამ როლში ყოფნა და რამდენად შესაძლებელია რომ მას ჰქონდეს ის ძალაუფლება რომ გამოიტანოს ვერდიქტი ვინ მუშაობს რაღაც არასწორად ვინ რას აკეთებს და ვინ როგორ ანუ ვინ ბრაზდება ვინ რა ქვია იმას ანუ სადამსჯელო აი სადამსჯელო ღონისძიებები ისეთნაირადაა ნათქვამი რომ აი გეგონება სადღაცა ეს ფაშისტური გერმანიის სადამსჯელო ღონისძიებები ისეთნაირად არის გამოყვანილი და ისინი ისე ლაპარაკობენ ამაზე არავინ არ უთხრა რომ მე ამას არ გულისხმობდი თუ მართლა არ გულისხმობდა ამას ვიქნები მოხარული ყოველ შემთხვევაში განმარტება საჭიროა თუ რამე იყოს საჭირო თქვა ამაზე შეიძლებოდა ისე თუ დავლაპარაკებოდი ერთმანეთს და ესე საერთო სივრცეში არ გასულიყო ეს საკითხი და მაშინ შიგნიდანვე იქნებოდა მსჯელობა როცა ადამიანს გინდა რომ რაღაცაში შენი წვრილი დადებითი შეიტანო
ცდილობ რომ ისე გააკეთო რომ არ დაეხმარო იმ ძალებს რომელიც ძალებით ეკლესიის წინააღმდეგ მოქმედებენ. ხო და დღეს იმიტომ ვამბობ ზუსტად 9 აპრილს რომ ეს ყველაფერი არ ახალია ძველია და ასე მოქმედებდნენ თქვა უნდა ცალკე ეკლესიის შექმნა განმაახლებლური მოძრაობით და დაპირისპირება საქართველოს ეკლესიასთან ახალი სტილი შემოიღეს და კიდე სხვადასხვა, მაგრამ ხალხმა არ მიიღო და ვერ შეძლეს საქართველოში განმაახლებლური ეკლესიის შექმნა. თუმცა რუსეთში ასეთი ეკლესია შეიქმნა, სერგი იყო პატრიარქი, რომელსაც ჰქონდა ჩაბარებული ეს განდგომილების ეკლესია, რომელიც ეწინააღმდეგებოდა რუსეთის კანონიკურ ეკლესიას და ასე სხვაგან კიდე რა შეძლეს განხეთქილების შეტანა და საქართველოში სწორედ იმის გამო მომიწია აი ამ დელმოქმედების აკრძალვა გარკვეულ ნაწილს უზიარებლობით ზეარების შეჩერება გარკვეულ ნაწილში და ერთი ადამიანის რომელიც სრულიად გავიდა ყველაფრიდან იმისი თქვა განკვეთა იმიტომ მომიხდა რომ პრაქტიკულად გზა არ დამიტოვეს მათ უამრავჯერ თხოვეს სინანულისკენ მოbrunებულიდნენ და შენდობა ეთქვა თუმცა ეს არ გაკეთდა და ამის გამო მომიწია რომ რაღაცა უფრო ისეთი ქმედითი გამეტარებინა მათი პასუხი იყო უკანონო დელსახურება რა თქმა უნდა კვლავ მოუხმობ გონიერებისკენ ბატონ მეუფეს ფოთელს ვთხოვ რომ მათთან დაამყაროს კავშირი და თხოვოს რომ შემოვიდნენ კანონიერ ჩარჩოებში და რომ მათი ქმედება აღარ გაგრძელდეს იმ მიმართულებით და მადლობას გადაუხდით თუ ასე იქნება და ეს ხალხი მოინანიებს და აღარ დაგჭირდება გაგრძელება იმ ღონისძიებების გატარებისა რომელიც გინდარგინა გიწევს როცა აღკვეთ ამბოხის აღკვეთა არ ხდება შენიჭირება შენგენაცვალეთი მხოლოდ ვისაც სინანული აქვს იმათთან მიმართებაში გულში ჩავიკრავთ და ყველანაირად ვაპატიებთ და ყველაფერს გავაკეთებთ და ამაზე მზად ვარ თუ ბატონი ფოთელი მიტროპოლიტი ჩემთან მოიყვანს მონანი რომელიმე სასულიერო პირს მე არც ერთ შემთხვევაში მათ მიმართ აღარაფერს აღარ გავგრებ პირიქით ვეცდები რომ უკვე ისინი ჩაჯდნენ კანონიკურ ჩარჩოებში და რაც იქნება თქვათ შესაძლებელი ჩემი შესაძლებელი რაც იქნება ჩემი შესაძლებლობებით იმაზე მე უკან დავიხევ სინანულის შესაბამისად უკან დავიხევ და რა თქმა უნდა იმ ადამიანების სულებზე ზრუნვა არის ყველაზე მთავარი და თუ ამაში მომეხმარება ფოთელი მიტროპოლიტი დიდ მადლობას გადაუხდი და აი ეს იქნება ნამდვილად შეწევნა და მხარდაჭერა ხოლო განცხადებების გაკეთება რომლებიც მათ ხარს უმაგრებს და უკანონო ქმედებაზე წააქეზებს მე ვფიქრობ ეს არ არის სწორი მოქმედება და ამის გამო მაქვს გარკვეული გულისწყრომაც მაქვს და რაღაცა გაუგებრობაც არის მე ვფიქრობ ეკლესიის მიმართ ასეთი ქმედება კიდევ ერთხელ მინდა ყველამ გავიხსენოთ და მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანებს ვინც თავი დადო საქართველოსთვის არა მხოლოდ 9 აპრილს ეს იყო ერთი ბოლო ეპიზოდი ასეთი როდესაც პირდაპირ გამოჩენილა და თან უიარაღო ხალხი უბრალოდ ადამიანები რომლებიც ცდილობდნენ ქვეყნის განთავისუფლებას თქვათ მათ მიმართ გამოიყენეს სწორედ რომ სადამსჯელო ღონისძიებები ფოთელბეუფეს შევახსენებ როგორია სადამსჯელო ღონისძიებები და სრულებითაც განსხვავებულია ჩემი მოქმედება ესე იგი ამბოხებულთა მიმართ აბსოლუტურად სხვა მიმართულებისაა და არავის არ ვეხები მხოლოდ მე მეხებიან მხოლოდ ჩემთან არის რაღაც და ასე რომ ეს და ის განსხვავდება აქ კიდე ხალხი დახოცეს სადამსჯელო ღონისძიებებს და უამრავი მოიწამლა და უამრავ ადამიანს რაღაც 1000 რამე დაემართა მანამდე იყვნენ იუნკერები მერე იყვნენ კიდე თავდადებული იუნკერებს ვამბობ ზოგადად იმიტომ რომ ის ვინც მაშინ რუსეთის თავდასხმისას დაიღუპა ქართველი მეომრებით ქართველი ახალგაზრდობა ისინიც შეწირულები არიან ვინც მერე უკვე აი ამ სოხუმის თავდაცვით ბრძოლებში როდესაც
ცხინვალში რაღაც გარკვეული უაზრო მოქმედებების დროს როდესაც ჩვენ ვიწევდა რუსეთის აგრესიის მოკერიება, აი ეს ყველაფერი მოხდა და რა თქმა უნდა მათი სულებით ამ სულებთან ერთად მოიხსენიება დღეს. ერთი რამეც გვინდა ვთქვა, რომ რუსეთი დღეს კვლავ განაგრძობს იმ უგუნურ თავის პოლიტიკა, რა ვთქვა, არ ვიცი. მოკლედ ურთიერთობას თავის მეზობელ ქვეყნებთან. აბსოლუტურად გაუმართლებელია თავისი თანამოდმე ხალხის მიმართ, მათი ასეთი, აი უკრაინელების მიმართ, მათი ესეთი სამხედრო მოქმედებებისკენ და კუნთებზე შეხედვა და კუნთების ტრიალი. საქართველოს მიმართ გამოიყენეს ეს კუნთები და ამითი აჩვენებენ ამერიკას, ევროპას, რომ ისინი მაგრები არიან, მაგრამ სულ ამერიკას და ევროპას კი არ ეტაკებიან თავის მოძმე ერებს, რომლებიც სარწმუნოებითაც მათნაერები არიან და ესენი საერთოდ ნათესავები არიან და სრული გაუგებრობა როგორ შეიძლება ებრძოლო ამერიკას და ამ დროს ანგრევდე უკრაინას, ებრძოდე ევროპას და ამ დროს ანგრევდე საქართველოს. აი გაუგებარი რა. და თურქეთთან და ირანთან კონდეს ალიანსი ჩვენ წინააღმდეგ ვიცით ჩვენ როგორც იყო თავდაპირველად როდესაც შემოიჭრა საბჭოთა არმია თურქებთან იყო შეთანხმებული ეს შემოჭრა და ერთად შემოიჭრენ საბჭოთა რუსეთი და თურქეთი. დღესაც თურქეთთან გარკვეული გარიგებები მიდის და როგორ მოხდება არავინ არ იცის და ყოველ შემთხვევაში ძალიან რთული ვითარებაა საქართველოში. მე ხა ზოგადად ვლაპარაკობ მრავალ საკითხზე, იმიტომ რომ არ შეიძლება არ აწუხებდეს ამ დღეს მაინც ნებისმიერ ადამიანს ეს საკითხები და არავის არ ცდილობ რომ რაღაცა ვასწავლოა რაღაცასთან დაკავშირებით ამეუთხრა. უბრალოდ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რომ თავქუდ მოგლეჯილი არც რუსეთს არ შეიძლება რომ ენდო, იმიტომ რომ რამდენჯერაც ენდე მიიღე, რაც მიიღე, არც სხვა რომელიმე ქვეყანას არ შეიძლება რომ ენდო, იმიტომ რომ ასევე ის სხვა ქვეყნებიდანაც ჩვენ გვინახავს უამრავი რაღაცა. ჩვენ გვინდა ყველასთან კეთილ მეზობლობა, გვინდა ყველასთან მეგობრობა, გვინდა ყველას მიმართ დადებითი დამოკიდებულება. ერთადერთი რაც ჩვენ არ გვინდა რომ ჩვენ ესე იგი თვითყოფადობას ვინმე ებრძოდეს, რომ ჩვენ სულიერ ღირებულებებში ვინმე გვიპირისპირდებოდეს, ან ცდილობდეს ჩვენი ეკლესიის გახლეჩას, ან ცდილობდეს ჩვენი ზნეობრივი ღირებულებების დანგრევას, ამას ვეწინააღმდეგებით და არ გვინდა რომ ჩვენი ქვეყნის საზღვრებში ვინმე მოქმედებდეს ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ეს არის მხოლოდ მეტი არაფერი და ნებისმიერი ქვეყანა მეგობარია ჩვენი, თუ მეგობრულად მოქმედებს თუ არა და ღმერთია ჩვენი ბატონი, ერთადერთი ჩვენი მფარველი, უფალი ღმერთია, თუმცა რომ ვთქვათ, ყველაზე ძლიერი მფარველია, რომ ისე რომ ავიღოთ, ზოგს ვინ იცავს, ზოგ ქვეყნები ერთმანეთს იცავენ, ალიანსებს ქმნიან და ასე შემდეგ. ჩვენ უფალთან გვაქვს ალიანსი. ჩვენ უფალთან გვინდა რომ ვიყოთ ერთობაში და უფალთან ერთობის შენარჩუნებას ძალიან დიდი აი ჩვენი ხალხისგან უამრავი სურვილი გაიღო ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა, ქართველებმა აი უფალთან ყოფნისთვის. ეს უამრავი მოწამე, ეს ხანდახან 100,000-იც კი ერთ დღეში ასეც ყოფილა. მაგრამ სამაგერო უფალი გვინარჩუნებს ჩვენ ქვეყანასაც, ჩვენ ენასაც, სარწმუნოებასაც და მამულსაც. როგორ და რანაირად ჩვენი მოქმედებები ხან არის სრულიად უაზრო, ხან არის რაღაც გარკვეულწილად ასე თუ ისე დალაგებული და აი ამ ჩვენ არეულ-დარეულ ასე ვთქვათ
დამოკიდებულებებს იწყნარებს მაინც უფალი, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა უფალს არ ღალატობს და ის ვინც ამოსკუპდება ხოლმე სათავეში, ისინი თავის პარტიებს ქმნიან და ერთმანეთს ერჩიან და ამას წარმოაჩენენ ვითომ ხალხში არეულობას და სინამდვილეში არის რაღაც ძალას ებრძვის და სინამდვილეში შიგნით არაფერი ისეთი ხალხში მათგან დადებითი არავის არ დაუნახავს და ამიტომ ნებისმიერი ვინც ცდილობს დღეს საქართველოში ფეხი მოიკიდოს ქართულ ხალხზე გააკეთოს არჩევანი და საქართველოს მიმართ ხონდეს და ქართული ხალხის მიმართ დადებითი დამოკიდებულება და თავისთავად ჩვენ მათთან მეგობრულ ურთიერთობაში ვიქნებით, მაგრამ მონობაში არავისთან არ შეიძლება ყოფნა. მარტო ღვთის მონა შეიძლება იყოს და ღვთის მონა არ არის მონობა, ეს არის თავისუფლება. ამას ვინც ვერ იგებს, ეს უკვე სხვა საკითხია. და საფრთხეების კარებს რომ მიადგება, ის ღვთის მონა მიხვდება რა კარგია თავისუფლება და ის ვინც თავისუფლებას ეძებს ღვთის მონობის გარდა ყველგან მიიღებს იმ თავისუფლებას, რომელიც არის ჯოჯოხეთის თავისუფლება, აღვირახსნილობა ეშმაკებისა და იქ რა ცხოვრება ექნება, თვითონ დააკვირდება მერე და არ ვიცი ვის რაც გადასცემს, მაგრამ თავის ცხოვრებას კი გაიგწარებს ნამდვილად. ასე რომ ჩვენი ცხოვრება წინ მიდის, უფალი ხედავს ყველაფერს და მან თქვა აპოკალიფსში, რომ ჯერ ყველა შეუძლია ყველაფერი აკეთოს. ის ვინც კეთილს აკეთებს, აკეთებს ჯერეთ, ვინც ბოროტს აკეთებს, აკეთებს ბოროტს ჯერეთ, ვინც უფლის უფალს ადიდოს ჯერეთ, ვინც უფალს გმობს, იმანაც გმობს ჯერეთ და ბოლოს იქნება სამჟავო. ბოლოს იქნება ყველაფრისთვის პასუხის გება და ვინგან გააკეთა ჯერეთ. მერე სამარადისოდ იმის მიხედვით განისაზღვრება მისი ყველაფერი. ასე რომ უფალმა გაგვილოცოთ, უფალმა გაგახაროთ, ჩვენ ისე დროში ვცხოვრობთ და 9 აპრილი ისეთი დღეა, რომ ჩვენ ასეთი საუბარი გვიწევს და აუცილებელიცაა, რომ ჩვენ ხიზლად ვიყოთ და არ დავიკარგოთ დღევანდელობაში და რაღაც არასწორი არჩევანები არ გავაკეთოთ, დანარჩენი მეტი ყველაფერი უკვე უფალს მივანდოთ, უფლისნებით იყოს, შეიძლება ძალიან გაგვიჭირდეს, შეიძლება ძალიან დიდი დევნა იყოს ჩვენ წინააღმდეგ, ზოგადად და კონკრეტულადაც, მაგრამ ეს ყველაფერი ღვთის დიდებით უნდა გავიაროთ. ჩვენთანაც მეტი.